Llorena, llorena. Ek presdens da uzahera. Sahi kleshi mirdiva, chekvetilia ukve da shenkin. Moldivar, ekhlave. Okay guys, fucking cancellaria. No money, no electricity. Cut all this fucking electricity to all debtors. Kada ucherit magati zedat suatire. Шорена, ჩემს მოსვლამდე კარი არავის დაუო. დღეს ვეცეც ვერ მიგიღებ საკმაოდ სერიოზულ საქმეზე მაგვიანდება. ო, ეს რა გავხდეს? რა არის ეს? ვერ ხედავ ვერაფერს. ვერ ხედავ, ვერ ხედავ. რა არის? ვინმე? შუგი ჩახლა ეტყობა. მარა, შუგი როგორ ჩახლებოდა ეგეთი რაღაც არ ხდება. კარგი დრო იყო უდე. მე მახსენდება ჩემი ახალგაზრდობა. უდელობის ხანა. ამას როგორ თულიდან ნაყოფიერი ხანა ჩემი მუშაობის მარცხეს რიგის სადარაჯოზე. Ура, ვიჭი იყო მაშინ ლეო. მეორე ლეოც კარგი ვიჭი იყო. ხშირად უყარა თქვა, აშენ კიდევ ერთი მედალი მივარდი. რას მტრობას აუჩენებია, სიყვარულს დაუნგრევია. და ბოლოს მახსენდება ჩემი მთავარი და სწორი არჩევანი. ზამდინი შეძლებს. ჩვენ ჭკვიანი ვიჭი ხარ ედუარდზე, უნდა მოიფიქრო რაღაცა. ხუშენი. მიშველეთ ხალხო, მიშველეთ, ვინმე მიშველოს? სადარი დოანდე ხაზე ლევჩი ხუარ გაიჩენა. დიბილი შინა. მერა შუაში ლეოზი რატო მიტრა? ვიშველეთ, მართლა გაჭედილა უყურე შენა. შეიძლება თუ პრეზიდენტო უნდა ხალხ გაჭედილი ხარ მადა უზო ქენი გაწუ რაღაცა ორი სამთავრობო დელეგაცია მყავს გასასტუმრებელი თან კიდე საქმე მაქვს რაღაცა დელეგაცია კიდე აქ კიდე შეიძლება მოვიდეს მაგრამ ხინგალი ხო არ მოვა თავისით ხონდა დავიდე გაწუ საქმეში შეერიგინა დამტოვოთ გაწუ რაღაცა ქენი და ან ქუჩა გადაკეტეთ ან ახტით ან პირია მოიკერეთ ან და რავიზი რაღაც ქენი თავარია გამომიყვანეთ არ შემილია გაწუ 4 კედელში ზომა საშინელება ყოფილა იჭებო საქმეს მივხედოთ საქმეშია სანამ არ გიბა დენის მიწოდება და ჩვენი პრეზიდენტი არ გათავისუფლდება იძულებითი ტყეობიდან ამ გზაზე არა არვიარგევლის ორიენტი არ არის თუი რომ გაიაროს აი აქ ამან მე სანამ ჩვენ მოთხოვნებს არ შეაზრულებენ აქედან ფერს არ მოვის რაღაც ვერცერთი ვერ გაივლოთ ყველა ნუაჯაზე ფერსა ყველა ფერსი მენა საზღვარია თუნდაც ამე მეტი კულტურა გვინდა, რაღაც გვინდა რა. დემოკრატია გვინდა და ამე რა. არ გვინდა აბა. ალო, ბიჭო, ქუჩების გადაკეტვა გვინდო და ყველაფერი გადაკეტილი და ხუდა ხალხს გადაუკეტია გერკვეული ბიზნესების და გამო. გადასაკეტი არაფერი არ იყო და ხუდა დოვის ტყე გადავკეტეთ ეხლა. არავის არ ვატარებთ მოკლედ გადაკეტილი გვარ ხუდა დოვის ტყე რა. აზრიანა აქ. მოხსნი ეხლავე მოხსნი ეხლავე მოხსნი მოხსნათ პიკეტის ხერები გავკეთოთ წავიდეთ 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 გებუადები ქვაზალა ბუჯუში ეოდან დოვოგა კინი ლოგიტიტლიბია ხიდა
ყველა და დედალო გნე თივა თილი ბურგი თილია ისე პრინციპში ვერაფერი ვერ გავიგე რა თქვა ამან მაგრამ მაინც შორენა უნდა მიხედო ამ კაზს და რასაც ხოს ყველაფერი გოგეთ ხო არ ჩანს ეგ ცუდი გასი გამარჯობა პატრიცემულო ტელემაყურებლებო ჩვენ ახლა ვესაუბრები ცნობილ ქართველ ენერგომამას ბატონ ბრიგელ ჩურგენაძეს პიროვნებას რომლის პირდაპირ სამსახურეობრივი მოვალეობაც არის ენერგო კრიზისის აღმოფხვრა ქვეყანაში პირველი შეკითხვა ბატონო ბრიგელ რამდენ საათიანი გრაფიკით მიეწოდება ელექტროენერგია დედაქალაქს ამჟამად ქალაქს მიეწოდება ენერგია 7 საათი და რამდენ საათიან გრაფიკს თავაზობთ უახლოეს მომავალში ხა უახლოს შეიძლება ზოგჟავზე საათიანი გრაფიკი და დაახლოებით რამდენ ხანში გამოსწორდება მდგომარეობა და როდის იქნება 24 საათიანი გრაფიკი დაახლოებით დღეში მოსალოდნელია ბატონო ტელემაყურებლებო თუ ვინმე რამე გაიგეთ ბატონი ბრიგელის პასუხებიდან გილოცავთ ეს იყო ამ დროისათვის ბოლო ინფორმაცია გამოშვება მოზადებულია მხოლოდ ჩემს მიერ ყველა სააგენტოს თავზეც გავიარეთ ბატონო ედვარდი რაზია კაცო ლაბალაკი ასეთ ქვეყანას ასეთ ჩვენთვის მისაბაც ქვეყანას შორსასულ ქვეყანას სამაგალითო ჩვენთვის სამაგალითო ქვეყანას როგორ არ მივიღეთ ნებისმიერ სიტუაციაში მივიღეთ უთხოვეთ ძალიან სასიამოვნო იყო თქვენი ხელი ჩამორთმული ეჯო მაგის გულის შივრები ხომ არ დავჭები თო ზაზუში ო ისე და ძორთვეში ერთხელ ლავჭამდი ეხლაც აღარ ავჭამოთ რა არის ეხლა ბიჭი ჰა როდემდე უნდა ველოდოთ ამას ესა შეიძლება დილამდე ვერ გამოვიდეს აქედანაც ჩვენ შივრები უნდა დავწყდე წაბო კაცო თუ ძმა ხარ ერთი ხინკალი გაცივდებოდა სულა რა ჩვენ რომ შივრები ვიქნებით ეხლა გაუხარდება მაგასა ბატონო ედუარდ თავს ზემოთ ძალა არ არის ალერგია მაქვს შიმშილზე ალერგია ვერ ვიტან ძულად ხდები და უნდა დაგტოვოთ ცოტახანი პური თუ არ ავჭამეთ ისე არ შეიძლება რა უნდა გვაპატიოთ ბატონო ედუარდ როგორ მიმატო ეს ხასო და როგორ დამტო ეს მარტო რა არის ეს ახლა ესე შეიძლება ა ეგ ცუდები ეგენი ფინთები ეგენი დაფერ დამტო ეს ხასო რა მეშველება ახლა მე ვეთუ არ მეშველება არც ქვეყანას არ ეშველება ხასო რა უკნა ახლა მე რა უკნა მაგათი იმედი მქონდა და მაგათი იმედი დაღარამა აა აბა თუ ვადა აა აა ვა ბატონო პრეზიდენტო ბატონო პრეზიდენტო ერთიკაზია უბრაჟო ეს პრეზიდენტს დაუძახე რა სახიკლეში მივდივარ შეკვეთილია უკვე და მოვდივარ მოვდივარ ბიჭო მოვდივარ კიდევ ამ გულიას გამის წაგავს ხო აა ვერ მოგარწვით ბატონო კუა ვისწავლე კუა ამათ ხელში სანდო აღაფერი არ არის აზი ივისწავლე კუა